ისინი ჩემი ახალი ამბავი მომზადებული. ესეთი კწანისის რეზიდენციაში ივლისის დასაწყისში, ანუ უახლოეს დღეებში გამართება ესეთი ჩვენება პატარძალი 2012. ლიკა კაზბეგის ორგანიზებით სხვადასხვა პროფესიის 30-მდე ცნობილი ქალბატონი უკვე მეორე დაიპყრობს პოდიუმს. წელს ისინი საკორწინო სალონ მარიონელა სკაბებს და დიზაინერ მადონა ხარატიშვილის ფეხსაცმელებს შემოგთავაზებენ. ჩვენებისთვის მზადება უკვე დაწყებულია. შოუ ლიკა კაზბეგის სტუდიის პატარა მოდელებითა და ბალერინა თათა ჯაშის ცეკვით გაიხსნება. პატარძალი 2012 კწანისის რეზიდენციაში ივლისის დასაწყისში გამართება. ეს არის პროექტი პატარძალი 2012 წელს, რა თქმა უნდა, ესე დავარდით, რომელიც მაშინვე აიტაცა საზოგადოებამ და გახდა ძალიან პოპულარული. თემაც ისეთია, რომელიც არის ბედნიერებასთან დაკავშირებული და ყოველ წელს გადავწყვიტე, რომ გავხადო ტრადიციული და ყოველ წელს გამოვიყვანო ცნობილი სახეები. კიდევ ერთხელ ჩავაცვა თეთრი კაბები. მოგონებათ, დღეს მოირგეს კაბები ჩვენთან მაღაზიაში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენებისთვის აბსოლუტურად სხვანაირად ვემზადები და საზოგადოებისთვის სიურპრიზი იქნება, ვირა კაბას ჩაიცმევს. ჩემთვის დიდი პატივია ამ დღისათვის მივიღო მონაწილეობა და წარმოადგინო ჩემი ფეხსაცმელი. ეს არის ავანგარდული ფეხსაცმელი, როგორც მახასიათებს ჩემ კოლექციას, ყოველ კოლექციას. ლიკასთან მე მეორედ თანამშრომლობ, მაგრამ პირველია საქორწილო ფეხსაცმლის გატანა.